ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების პრევენციისათვის დაწესებული შეზღუდვების ფონზე მოქალაქეების ცხოვრების წესიც შეიცვალა. Რამდენად შეეგუვნენ ისინი დაწესებულ შეზღუდვებს და როგორ აგრძელებენ ისინი ყველაფერ ამის პარალელურად ცხოვრებას, ამის შესახებ თრიალეთმა გორის ქუჩებში შემთხვევითობის პრინციპით ხალხი გამოკითხა, რომელთა უმეტესობაც აღნიშნავს, რომ ისინი ემორჩილებიან მთავრობისა და ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ გაცემულ ყველა რეკომენდაციასა და რჩებიან სახლში. Გარდა იმ შემთხვევებისა, თუ ისინი გადაადგილდებიან უახლოეს სასურსათო მაღაზიებსა თუ აფთიაქებში. Რაც შეეხება როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ასევე ავტომობილებით გადაადგილებასთან დაწესებულ შეზღუდვებს, ისინი გადაადგილდებიან ფეხით ან ხშირ შემთხვევაში ველოსიპედებით, როგორც ხედავთ, ქალაქი ცარიელია თითქმის და ისინი მხოლოდ იმ შემთხვევაში გადაადგილდებიან ქუჩაში, როდესაც ამისი აუცილებელი საჭიროება აქვთ. Ჩვეულებრივ ცხოვრობ, ზივარ სახლში საქმეებს ვაკეთებ, ტელევიზორს უყურებ, რა ვქნათ. Კი გვინდა სამსახურში, მაგრამ რა გავაკეთოთ? Ალბათ ეგრე საჭიროა. Თვეში ერთი ორჯერ გავალ, რაღაც სურსაც ვიყიდი, ესე სახლში ვარ და არც ტრანსპორტი მინდა, არც არაფერი. Რაღაც მე პრობლემა არა მაქვს, ნაკდათ არა მაქვს. Გავედი, მეკეთია პირფატი ხელთათვანი, თორე სახლში რა ეხლა, სახლში რო ზიხარ? Ცოტა პესიმისტურად უყურებ. Ანუ მე მეგონა რომ უფრო მალე დამთავრდება, მაგრამ არა მგონი. Ახლა ექიმებს ვუსმენ, თორე ჩემი საკუთარი დასნა კი არა, ექიმებს რომ ვუსმენ, მე დასნას ვაკეთებ, რომ უფრო დიდხანს გასტანს ეს ყველაფერი, ვიდრე მე მეგონა და. Არაფერი პრობლემა არ არის, თურმე პრობლემა გუგარები ჩვილო და ისეთი პრობლემა არაფერი არ აქვს. Და როგორ შეეგუეთ ასეთ ცხოვრებას? Შეეგუეთ ხარ ხვდით. Adamini, ce gândești să reguli, tot de aici, nu știu ce gândești să reguli. Nu trebuie să am o viță, să am o viță, să am o viță. Produse, să am o viță, să am o viță. Da, uite, gata, atunci. Păi, să reguli, să am o viță, să am o viță. Arpezi, să am o viță, să am o viță, să am o viță. Să am o viță, să am o viță, să am o viță. Să am o viță, să am o viță, să am o viță. Ăla s-a gădat, ghilebis probleme, vidam, mi s-a gădat, divert pehit. Mai zalia, zalia, ciudat, dar gurșe ile, dar am așa cu asta, arghi, chore, da, ubi, tu e lot de bir, odis n-am tam de bala. Te imedit, var gant mobil. Care te gamo sulat? Tu era vat sa kmia nu, da, nu? Ho, mot honi le bebi, o jah schuac. Ara, e idul, te la vat sa smagra. Ha, e hlada, da, divert, apti excert, am așa de fel show. Nu ați adus anul rici pe tatăl de bicol? Nu, a fost chorob de pehit. Pehit. Da, risca mogița, să nu gândam să lăm. Bătă nu? Ți-ai dat risca mogița, să nu gândam să lăm. N-am gândit gada, Și გახსენებთ, რომ საქართველოში კორონავირუსის გავრცელების პრევენციისათვის 21 მარტიდან საგანგებო მდგომარეობა, ხოლო 31 მარტიდან საყოველთაო კარანტინის რეჟიმი მოქმედებს.